თევზაობის გავრცელებული მეთოდი საქართველოში, რომელიც აბინძურებს მდინარეს. თევზაობის ერთ-ერთ საშუალებას, რომელიც საქართველოში მასიურად გამოიყენება, ეკრანი ქვია. მეთევზეები ამ მეთოდით ათობით კილოგრამ თევზს იჭერენ, თუმცა ეკრანი თევზაობისას ხშირია ბადის ჩავარდნა მდინარეში, რაც აზიანებს თევზს და აბინძურებს გარემოს. აქ შეკრებილი მეთევზეები დღის უდიდეს ნაწილს ხიდზე ატარებენ. ყოველდღიურად საშუალოდ 11-დან 15 კილომდე თევზს იჭერენ. მეთევზეები ამას ეგრეთ წოდებული ეკრანით ახერხებენ. ანკესია, მაგრამ ბადს ვაბავთ ამაზე და ისე ვაკეთებ. რა სიმძიმეს ვაძლევ, რომ ჩაიძიროს და შიგნით იჭედება თევზი. ეკრანი თევზაობის ერთ-ერთი იარაღია. კუსტარულად დამზადებულ ანკესზე მიბმულ ბადეს რკინას ამაგრებენ, რომელიც ბადეს სიმძიმეს მატებს და შედეგად მახეში უფრო მეტი თევზი ებმება. როგორ იჭერს და ფარფლებით? ფარფლებით. ამას აქვს ყველა სხვადასხვანაირი ზომა. ყველა თავს თევზს აქვს სხვადასხვანაირი ზომა. ხოდა აი ეს არის მაგალითად პატარა თევზის ზომა. ანკესზე ძვის გაწყვეტის შემთხვევაში ეკრანში გაბმული თევზი მდინარეში ვარდება და ბადეს თავს ვეღარ აღწევს. მის გამოც ათასობით მკვდარი თევზი მდინარეში ლპება. რამდენიმე ესეთ შემთხვევა ჰქონდა და მივმართეთ კიდევაც ენერგეტიკის სამინისტროს და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში რეაგირებები არ ხდება. და კარგი იქნება, თუ კი კონტროლი იქნება გაწეული, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. საქართველოში თევზჭერას ცხოველთა სამყაროს შესახებ საქართველოს კანონი არეგულირებს. მდინარეში ეკრანის ან მკვდარი თევზის ჩაგდება კანონით ისჯება, მაგრამ ამის კონტროლი მხოლოდ ფსკერის დათვალიერებით ან შემთხვევის დაფიქსირებით შეიძლება. მდინარის ფსკერის დათვალიერების შესაძლებლობა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ჯერ არ გააჩნია. მდინარეში ეკრანის ჩავარდნის ფაქტზე მეთევზე მხოლოდ იმ შემთხვევაში ისჯება, თუ ამის შესახებ სამინისტროში საჩივარი შევიდა. ჩაწყვეტა და ეკრანის ჩავარდნა ეს უკვე არის სპორტულ სამოყვარულო თევზჭერის წესების დარღვევა და როგორც უკვე აღნიშნე, ამ შემთხვევაში დგება ადმინისტრაციული პასუხისგებლობის საკითხი. ეკრანის თევზაობა სპორტულ სამოყვარულო თევზჭერის ერთ-ერთი სახეობაა, რომლის მიხედვითაც მეთევზეს უფლება აქვს ეკრანის გამოყენებით ითევზაოს, მიუხედავად იმისა, ზიანდება თუ არა თევზი და ბინძურდება თუ არა გარემო.